საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ 19 საათი 53 წუთი გადაცემა მაირესტი ბრუნდება კომერსანტის ეთერში საღამოშიდობისა ყველა იმ ადამიანს ვისი რადიომღებით მომართულია ტალღაზე FM 95.5. ევროვიზიის ეროვნული კონკურსის გამარჯვებული თაკო გაჩეჩილაძე გახდა საკუთარი სიმღერით Keeps the Faith, სწორედ ის წარადგეს საქართველოს 2017 წლის ევროვიზიის სიმღერის კონკურსზე კიევში, რომელიც 9-13 მაისს გაიმართება. ეროვნული კონკურსის გამარჯვებული მაყურებელმა და საერთაშორისო ჟიურიმ 25 კონკურსანტ შორის ხმის მიცემის შედეგად გამოავლინეს თაკო გაჩეჩილაძე ჟიურის წევრებისა და მაყურებლისგან ჯამში 122 ქულა მოიპოვა. სწორედ თაკო არის ჩვენი გადაცემის მესამე ბლოგის სტუმარი სატელეფონო ჩართვით. თაკო, საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა მინდა გითხრა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და პირველი კითხვა მინდა დაგისვა, როგორი ელოდი თუ არა ევროვიზიის შიდა კონკურსში გამარჯვებას და რა მოლოდინები გქონდა ამასთან დაკავშირებით? ასეთ დიდ მხარდაჭერას რა თქმა უნდა. მე ყოველთვის შესაძლოა გავს პროექტს კიდევ ხოლმე ხელს და კონკურსზე თუ გადავწყვიტე მონაწილეობის მიღება ყოველთვის ვარ ხოლმე ჩემთვიში დაჯერებული, იმიტომ რომ ძალიან პასუხისმგებლობით ვეკიდები და ბოლომდე მიყავს საქმე ამასთანავე. ვარ ძალიან ოპტიმისტი ადამიანი და ყოველთვის მჯერა ჩემი ჩავის და მჯერა წარმატების, მაგრამ რა თქმა უნდა რომ არა მთელია ქართველი ხალხის გაერთიანება და ისეთი მხარდაჭერა და თანადგომა მე მათ გარეშე ვერაფერს ვერ ვიზავდი, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა მათგანს. თაკო, დაახლოებით 5 დღე არის გასული შენი გამარჯვებიდან. მაინტერესებს დაიწყე თუ არა მუშაობა უკვე საზოგადოებრივ მაუწყებელთან ერთად და გაიარეთ თუ არა სიტყვაზე პერფორმანსის დეტალები ან კლიპის გადაღების პროცესი დაწყებულია თუ არა და როდის იხილავს მაყურებელი? რა თქმა უნდა, აი თქვენ ახლა მირეკავთ Hello-ს პროცესია მაქვს გადაღებას ვაკეთებ, უკვე ძალიან ბევრი ინტერვიუ ჩავწერეთ, ანუ უკვე დაწყებულია მუშაობა. ჩვენ გქონდა თათბირი, თუმცა ჯერჯერობით არ გადაგვიწყვეტია, მაგრამ მიმდინარეობს ამათი მსჯელობა, თუ ვინ გააკეთებს ჩემს ნომერს კიევში, ვინ იქნება ხატვარი, დიზაინერი, რეჟისორი. ამ ყველაფერზე მიდის ლაპარაკი და ძალიან მალე გვეცედინება პასუხი. სიმღერის არანჟირება თუ გაკეთდება, ამასაც რომ გვიპასუხოთ. ყველაფერი გაკეთდება თავიდან, სიმღერის არანჟი გაკეთდება თავიდან, სიმღერა ჩაიწერება თავიდან, მეცნევა აბსოლუტურად სხვა კოსტუმი, ფონიც, დადგმა იქნება სულ სხვანაირი, ან ვიდეოც არ იქნება, რომელიც გავიდა შიდა შესაჩერზე. ანუ ეს იქნება რადიკალურად განსხვავებული ნომერი, ყველაფრიანად ერთადერთი რაც ვერ შევიქნები მე იგივე და მელოდია, რა თქმა უნდა, სიმღერაც იგივე. საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა განსაკუთრებით რუსული საინფორმაციო სააგენტოების მხრიდან შენს ასე ვთქვათ პერფორმანსს. პოლიტიკური ნიშნები არ იქნება ხომ კიევში, როგორც მივხვდი? იცით, ძალიან განეცინა ეს რაღაცა პოლიტიკური ნიშნებზე რომ ავიკითხე რუსეთის პრესიდან, რადგან მათ მხოლოდ და მხოლოდ იმ რაღაც მილიონი კადრიდან დაინახეს ერთი თავიანთი კადრი, რატო ვერ ხვდები, იმიტომ რომ მე მსოფლიოს გლობალური უბედური შემთხვევები მქონდა ჩართული 11 სექტემბერი, 13 ივნისის ჩვენი ტრაგედია რომ მოხდა, თურქეთის აფეთქებები, აფრიკის შიმშილობა, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო. თუმცა მათ დაინახეს ის, რაც უნდათ რომ დაინახათ. და მაინც იმ რაღაცა ერთ კადრზე მოხდა აქცენტის გაკეთება. ეს ჩვენთვის პირიქით ძალიან კარგია და ეს არის ჩვენი რეკლამა და პიარი და მე ვარ ძალიან მოხარული, რომ აი ამ ერთი კადრის გამო ატყდა მთელი ამბავი, მაგრამ არ ვიცი, სამწუხაროდ საბედნიეროდ თვითონ ევროვიზიის კონკურსზე პოლიტიკური ჩემნომერში არაფერი არ იქნება. კი ბატონო, ბოლო კითხვა მინდა დაგისვა თაკო და წარმატებებს გისურვებ ამ კითხვის შემდეგ, რა თქმა უნდა. კლიპთან დაკავშირებით საკმაოდ დაინტერესებულები არიან ევროვიზიის ქართველი მაყურებლები. როდის გახდება კლიპი, ასე ვთქვათ, საჯარო, ხომ არ არის ცნობილი თარიღი? კლიპი ალბათ დაახლოებით მარტის თვეში უკვე გვექნება მზად. გადავიღებთ, თუმცა ჯერ არ ვიცით როგორი იქნება ეს კლიპი, ვინ იქნება რეჟისორი, მაგრამ ჩვენ ევროვიზიას უბრალოდ აქვს თავისი დედლაინები, რომლებიც აუცილებლად გავემორჩილოთ და შევასრულოთ და ფაქტობრივად მარტში კლიპიც გამოვა.
კი ბატონო, წარმატებები მინდა გისურვოთ თაკო ევროვიზიის მუსიკალურ კონკურსზე, დაგემშვიდობებით კომერსანტის პირდაპირ ეთერში. ევროვიზიაში და შესარჩევი კონკურსის გამარჯვებული თაკო გაჩიჩილაძე საუბრობდა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ საქართველოს ევროფესტივალზე წელს მე-10 წარადგენს კონკურსანტს ევროვიზიის სიმღერის რიგით 62 კონკურს კიევი მასპინძლობს, გრანდიოზული შოუს ნახევარფინალები კი 9 და 11 მაისს ჩატარდება, ხოლო ფინალი უკვე 13 მაისს გაიმართება. წარმატებები მინდა ვუსურვო საქართველოს და ქართულ კონკურსანტს. ახლა კი მოვისმინოთ სწორედ ის სიმღერა, რომელთაც საქართველოს და თაკო გაჩიჩილაძე წარადგენენ ქვეყანას ევროვიზიის მუსიკალურ კონკურსზე. გადაცემა მაირესტიკის ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებად ნახვამდის. რას ვიცამთ, სად ვიცამთ და რამდენს ვიხდით? ჩვენი რჩეული და თავს მოხვეული ბრენდები. რომელ ავტომობილებს ვანიჭებთ უპირატესობას სხვადასხვა თავგადასავლებისთვის? ჩვენი საყვარელი თავშეყრის ადგილები. მოდულ რესტორნებში დატოვებული მთელი თვის ხელფასი. ყველაფერი დასვენების, გართობისა და იმ ისტორიების შესახებ, რასაც ზოგჯერ საკუთარ თავსაც ვუმალავთ. გადაცემაში მაირესტი. ხვდებით 4 შაბათს FM 95.5-ზე.